ოპოზიციამ უარითქვა. ჩვენ არ ვისვენებთ. პირველ რიგში რაც ერთპარტიულმა და დემოკრატიულმა პარლამენტმა უნდა განახორციელოს ამ წელს, არის პირსის ხლიანი ნაცების დროს მიღებული კანონპროექტის მანქანებზე დაბურული შუშების აკრძალვის გაუქმება. ადამიანს აქვს უფლება, რომ ჰქონდეს საკუთარ ავტომობილზე დაბურული შუშები, რომ გარედან მტერმა ვერ დაინახოს. 17 იანვრიდან კიდევ უფრო ფსკერი. ახალი სეზონი. მამეცი სიგარა და წავედი. Oh, wow.